მე გავიგონე დილას მოსული ვიყავი ეს ამბები რომ ნახე ორი დღეა ტელევიზორში რასაც უყურებ დილას მოვედი ჩემი შვილი მინდა და განცხადება დამეწერა პაემანზე და დილას დაიძახა აი აქედან ბიჭმა არ ვიცი პატიმარი დაიძახედო მამინ იქნებოდა ახლა რო 59 კამერაში მოკლეს გუში კაცი ხალხო 95 თუ 95-ში აღარ მახსოვს მე აღარა ვარ ახლა ნორმალო ესაო გვარი რა თქვა გვარი კაცო კიკნაძე თქვენაც იყავით ხო ფიჯეში რა დრო იყო ეს დაახლოებით 11 საათი თქვენ თან გაიგონეთ კი გაიგონე და რა ორა როგორ თქვა კიკნაძე მოკვდაო კიკნაძე მოკვდა მე რა გაგიჟდა ხალხი რა ვიცი ვინმე არ გამოვიდა შეგინდა კი გამოვიდნენ მე და არწმუნეს რომ არავინ არ არისო აქ მკვდარი მე პოლიციაც მოვიდა რა ვიცი და დაწყნარდა მე ხა სჯავრდებულის დედის მომართვის საფუძველზე მოведით რუსთავის მეექს საშელაცვლებით დაწესებულებაში უპრობლემოდ შეუშვეს სჯავრდებულის დედა თუმცა სხვა მშობლებისგან გახდა ჩემთვის ახლა ინფორმაცია ცნობილი რომ ციხის ადმინისტრაციას გამოუტანია ინფორმაცია რომ გოდერძი კიკნაძე არის გარდაცვლილი ეს არ არის დაზუსტებული ფაქტი ეს მითხრეს აქ რიგში ვინსგანა სჯავრდებულის დედები ამჟამად არაფერი მეტი ინფორმაცია არ გვაქვს დღეს დილით დაურეკეს სჯავრდებულის დედას და უთხრეს რომ არის ძალიან ნაცემი და მოსულიყო მსჯავრდებულთან, მსჯავრდებულის დედაც დაგვიკავშირდა ჩვენ და მისი მომართვის საფუძველზე დაუყოვნებლივ მოვედით. როგორც ვთქვით, სახალხო დამცველის მონიტორინგის ჯგუფის წარმომადგენლებიც ხნა იყვნენ შიგნით შესული. ამჟამად მეტი ინფორმაცია არ გვაქვს, შესულია მსჯავრდებულის დედა და ველოდებით მისგან ინფორმაციის გამოტანას, მე მოხდება ჩემი შესვლა. მე რო შევიდე. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მსჯავრდებულის დედა აპირებდა რაღაც ინფორმაციების გავრცელებას აუდიო ჩანაწერში. დიახ, დიახ, მსჯავრდებულის დედა აპირებდა რაღაც ინფორმაციის გავრცელებას, რაც მათ ქონდათ, ეს ინფორმაცია ჩემთვის არ არის ცნობილი. მე ვიცი უბრალოდ იმ დონეზე, რომ მას ქონდა რაღაცა ინფორმაცია და ის აპირებდა ამ ინფორმაციის გავრცელებას. ვერ გეტყვით, ჩემის კი არა, ცემაზე უარესი გენაცვალე. ჭაკუას 10000-ჯერა ვარ მიჭრილი ჭაკუასთან. ანუ გამაყიდა ძალიან ანერგიულები ვარ გენაცვალე, ჩემი შვილის წამებასთან დაკავშირებით 10000-ჯერა ვარ მიჭრილი. ახლა კი არა წლების მანძილზე. თუ როდისაც იყო ეს მაგისი წამება, ალბათ მაგას უკავშირდება. ალბათ უნდა შეეშინებინათ, მაგრამ აღარ შეეშინდება. ბეტა გამოაჩერდნენ. ინაცვალე ვერაფერს ვერ გეჩერდნენ. აი, ახლა რო გამოვა, თავიდან ბოლომდე ყველაფერს მოვაწყდით. მონიტორინგი არ მოდის ეს უკან, რაზე არ მოდის, არ ვიცი. რამეა ცუდი მოხდა ამდიღოთ? არა, არა. ბეტონაცინსა ნიმერულობ დაწყნარ მიჭერ რა. Thank you.